დილამ 7-ობის ჩამოძვირფასება როგორ ხართ? მე სულ ცოტა ხნის წინ გავიღვიძე და ესე სპონტანურად გადავწყვიტე ვლოგის გადაღება. ეს დღეები საინტერესო აქტივობებში ვარ ჩართული, ასე ვთქვათ, და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ ეს ყველაფერი. დღეს მივდივარ კერამიკის მასტერკლასზე. თუ ინსტაგრამზე მადევნებს თვალს, ალბათ იცით, რომ საკმაოდ დიდი ხანია ვსწავლობ კერამიკაზე მუშაობას. Ну, დიდი ხანია რა, ალბათ 1 თვე, თვენახევარი შეიძლება. პატარა ჩავარდნა მქონდა და ახლა მინდა რომ ისევ დავუბრუნდე, რამდენიმე გაკვეთილი ავიღო. გარდა ამისა, ასევე ხვალ მივდივარ კახეთში, ჩემს მეგობართან ერთად ბაზისუბნის მამულის სასტუმროს უნდა ვესტუმროთ და კლეთ ფიქრობ, რომ საინტერესო რამდენიმე დღე მელის წინ და თქვენც მინდა რომ გაგიზიაროთ ეს ყველაფერი. მოკლედ ახლა გავემზადები და წავიდეთ თიხაზე. აი, მინდა გაჩვენოთ ჩემი წინა კერამიკის ნამუშევარი, ეს ორი ცალი თებში. ესეთი კომპოზიციაა. ძალიან ლამაზი ფორმები გამოვიდა, აი ამ დიდ სავარაუდოდ გამოვიყენებ ხილისთვის და პატარა შეიძლება გამოვიყენო სამკაულების დასადებად. გავემზადე ასეთია ჩემი დღევანდელი ლუკი. ეს სეტი ცოტა დაკუჭული ჩვენს კამერაში, უფრო სწორედ ასეთია და თვაც კარგად არ აღიქვევს ქსოვილის ტექსტურას, თუმცა რა თქმა უნდა ასე არ ვიქნები თიხაზე. იქ გვაძლევენ სპეციალურ წინსაფრებს, რომ არ დავისვაროთ. იქამდე სანამ მასტერკლასზე მივალ, მინდა რომ ცოტა ვისაუზმოსადმე, იმიტომ რომ დილით ვერ მოვასწარი, ვერ წყავი და ვერ მოვასწარი. და კიდე მინდა გაჩვენოთ ეს ახალი ჩანთა, რომელიც გამომიგზავნეს საჩუქრად. ფრანგული ბრენდია, ვიდეოს აღწერაში მიუთითებ და ნახეთ ჩემი ინიციალები აქვს ზემოდან გაკეთებული. დავდით. ჩემი დღევანდელი საუზმე, ეს არის შვრია იოგურტი და ცივი კაპუჩინო. მუშაობ აი ამ ორ ჭიქაზე, გუშინ გამოუძერწე უკვე ოდნავ შეშრა და აი ამ ხელსაწყოების საშუალებით ახლა უნდა მოვათავო ზედმეტი თიხა. ეს და ბავშვი ხა დაცდი დაცუდაც ამით მარა იყო შეიძლება ხელში შეგჭესე. თებშები გავაკეთე დიდი ხნის წინ, ახლა უნდა მოვხატო და ჯერ ვერ მოვიფიქრე რა დავახატო. თუ რამე იდეები გაქვთ კომენტარებში დამწერეთ. ახლა მოვხატავთ და შემდეგ მოვიჩიქურებთ და გამოგწევთ აი იმ ხუმელში. ოი. ძალიან ახლო და ხა ყვალისთვის ვალაგებ ჩემოდანს, თან მიმაქვს ერთი ხელბარგი და ჩემი პატარა ხელჩანთა. თავის მოვლის საშუალებები, ხელის კრემი, რომლის გამოყენება სხვათა შორის თიხაზე მუშაობამ მიმაჩვია, აქამდე არ ვიყენებდი ხოლმე. და თიხის გამო საშინლად მიშრობა ხოლმე ხელები. ეს არის ერთადერთი მინუსი ამ ხელობის, ასე ვთქვათ, და ახლა დღეში 5-ჯერ, ხანდახან 6-ჯერაც ვიყენებ ხოლმე ხელის კრემს. დღის ბოლომდე განვაგრძობ ხვალინდელი დღისთვის მომზადებას, შემდეგ გივახშმებ, დავედითებ ვიდეოებს და ხვალ უკვე გიხილავთ კახეთში. ჩამოვედით ვაზისუბნის მამულში. ეს არის ვაზისუბანში ძალიან ლამაზი სასტუმრო, შეიძლება გსმენიათ. გამოიყურება ჩვენი ულამაზესი ნომერი ვაზისუბნის მამულში. ძალიან დიდია, არაჩვეულებრივი ინტერიერით და საოცრად ლამაზი ხედი გვაქვს.
სულ სიმწვანეში ისმის ჩიტების ჭიკჭიკი და ასე გამოიყურება უამაზესი ამბაზანა. ჰაი. ცოტახნის წინ გადავივლე, ჩავეკეთე მაკიაჟი და თმა. ახლა ვაპირებთ რომ ჩავიცვათ, ჩავიდეთ სავახშმოდ, გავისეირნათ. თქვენც წამოხოთ ჩვენთან ერთად. ესეთია ჩვენი ლუქები. მე მეცურე გრძელი კაბა, მგონი აქ კარგად არჩანს, მაგრამ ლამაზია. და მარიამი არის ჩვენი პატარა გრაფი დღეს. საოცარი ადგილია, ისეთი სიმშვიდეა გონიერ სხვა სამყაროში ხარ. ჩიტების ჭიკჭიკის გარდა სხვა არაფერი არის მის. დღეს რო გადავივლე, ფანჯრები გავაღე მარიამ და ისეთი ნეტარება იყო, თან ცივი ის მივიღე შხაპი. ახლა მოვედით ამ ლოკაციაზე, დავიღებთ ფოტოებს, გამოვიცვალეთ თან. აი, ესეთია ჩვენი ლუქები. ესეც ჩვენი ვახშამი, ეს არის რა თქმა უნდა ტოლმა ბაზის ფოთოლში, ქათამი რაღაც სოუსში, არ ვიცი, და ხაჭაპური. სვავთ ლიმონადს და მე ღვინოს. მარიამი დღეს სასმელს არ სვავს, იმიტომ რომ გუში სავსე მთვარეზე ჩაიფიქრა სურვილი და თან მითხრა რომ რაღაცა უნდა დათმო. ნუ ეს სურვილი რომ აგიხდესო და მითხრა რომ თავარი ლოთი სასმელი დათმო და სვავს ლიმონადს კახეთში. მინდა გაჩვენოთ აი ეს სიკრემი, ეს ტელოდერის. ამას ვიყენებდი დაახლოებით 2 წელს წინ და ახლა თავიდან აღმოვაჩინე. ძალიან დაბალი დაფარვით, თითქმის არ აქვს დაფარვა პრინციპში, უფრო დამატენიანებელი ეფექტი აქვს და აი ოდნავ ერთ ფერში მოყავს კანი, აქვს 15 SPF-ი და არის აი ესეთი ფერი. და კანზე გადანაწილების დროს იღებს ფერს, ოღონდ საკმაოდ მუქს. და ზაფხულში არის არაჩვეულებრივი გამოსავალი ჩემთვის, იმიტომ რომ სახეზე არასდროს არ ვირუჭები. და სახე თანთან შედარებით ყოველთვის მაქვს შედარებით უფრო ღია. თან ისე ბუნებრივად ჩდება ეს მუქი ფერი. თითქოს მართლა გეგონება რომ შენი ბუნებრივი კანის ფერია ესეთი. ამ ბოლო დროს ჩემი მაკიაჟის რუტინა საერთოდ არ იცვლება. ასე მგონია მაკიაჟზე რა ვიღებ ხოლმე ვიდეოებს, სულ ერთი და იგივეს ვაკეთებ. აი ეს არის მეგობრებო, იცვი არის ამის 30-იანი SPF-იც მაქვს და საოცრება. ესეც დანკარგია, უბრალოდ სხვადასხვა ტექსტურები აქვს, ამის უფრო გელისებული ტექსტურა აქვს და ის უფრო კრემია. ეს არის მარიამის ტუჩის ნიღაბი. მანიეჟის ძილის ნიღაბი. TikTok-ზე არის ხათშორის ახლა ძალიან პოპულარული ეს ნიღაბი. არ გხვდება ხოლმე მარიამ? კი. და ოღონდ აი სუ ამბობენ ხოლმე გოგონები, რომ რაღაცა ყოველდღე ტუჩის გლოსადაც იყენებენ და ტუჩის ბალმად და ანუ ეს არის რეალურად ნიღაბი და მე ვატყობ რომ თლად ხშირი გამოყენება ცოტა აშრობს. ამას C ვიტამინი აქვს. და ამას აქვს C ვიტამინი ამ კრემს და უჭვალი უნდა წაისვეს. სხვა ვარიანტი არ არის მარიამ გამორიცხე. ჩემი კანი მაქვს ჩაფარებული მარიამზე ბატონო. გმაყოფილი ხარ? აი. ახლა ჩამოვედით ბრეკფასტზე. თან გვაცვია საცურაო კოსტიუმები იმისთვის რომ შემდეგ პირდაპირ აუზა გავიდეთ. ესეც ჩვენი საუზმე. ძალიან ლამაზი რა არის ეს კაცი რო უსხავს ბოლოს რაღაცას.
ამ ხეთს. ვიცნაი. რეკორდი მოხსენი მთელი ეს აუზი გადავცურე ჩაყვითულმა გონი დაახლოებით 25 მეტრია სიგრძეში და ძალიან მიხარია wasted nights falling against it you can take me high happy with all of my friends მოკლედ მეგობრებო სავარაუდოდ აქ დავასრულებ ამ ბლოგს ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ იმედი მაქვს ის სიამოვნეთ მაინტერესებს თქვენი აზრი როგორი ვიდეოები შემოგთავაზოთ YouTube-ზე მოგწონთ ყოველდღიური ბლოგები თუ უფრო ვიდეოები შემეცნებითი ან სხვა სახის ვიდეოები სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი აზრი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე გამყევით ჩემს Instagram-ზე უფრო ხშირი კონტენტისთვის და მე ძალიან მალე დაგიბრუნდებით ახალი საინტერესო ბლოგებით. ნახვამდის.